ვაგრძელოთ ბავშვთა ფრანგული ბიოორგანული კვების ბრენდი Baby Bio-ს წარმომადგენლები საქართველოს ესტუმრნენ. ბრენდის გუნდის წევრებმა სამედიცინო სფეროს სპეციალისტებს გაუზიარეს კომპანიის მთავარი პრინციპები და თითქმის 30 წლიანი განვითარების ისტორია. აღსანიშნავია, რომ Baby Bio პირველი ბავშვთა კვების ბრენდი გახლავთ ქართულ ბაზარზე, რომელიც მომხმარებელს სრულად 100%-ით ორგანულ პროდუქციას თავაზობს. თემას უფრო დეტალურად გაგვაცნობს ნინუცა როსტიაშვილი. მოდით ვნახოთ სიუჟეტი. ბავშვთა ფრანგული ბიოორგანული კვების ბრენდი Baby Bio-ს წარმომადგენლები საქართველოს ესტუმრნენ. სამედიცინო სფეროში მოღვაწე ადამიანებს ბრენდის მთავარი ღირებულებები და თითქმის 30 წლიანი ისტორია გააცნეს. Baby Bio პირველი ბავშვთა კვების ბრენდია ქართულ ბაზარზე, რომელიც მომხმარებელს 100%-ით ორგანულ ასორტიმენტს თავაზობს. Of baby fed with Baby Bio. ბრენდი 1996 წლიდან ზრუნავს პატარებზე და მათთვის ბიოლოგიურად სუფთა, ორგანულად მოყვანილი ინგრედიენტებით დამზადებულ საკვებს ამზადებს. Baby Bio. ბედნიერი ვარ, რომ საქართველოში ვიმყოფებით და სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს შევხვდით. მათ მივაწოდეთ Baby Bio-ს შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია. ვისაუბრეთ, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ბიოორგანულ პროდუქტს და როგორ ფერმებში იწარმოება პროდუქტი, რომლითაც მზადდება Baby Bio. აღსანიშნავია, რომ ჩვენ მუდამ ვითარდებით და ვქმნით ახალ რეცეპტებს. მინდა გითხრათ, რომ საქართველოში სწორედ ის პროდუქტი შემოდის, რაც ფრანგულ ბაზარზეა წარმოდგენილი. ფრანგულ ბრენდს Baby Bio-ს საკუთარი ფერმები საფრანგეთში აქვს, სადაც ორგანული პროდუქტის წარმოების ყველა ეტაპი დაცულია. ბრენდს ევროპის ორგანული წარმოების ნიშანი ევროლიფი და საფრანგეთის ბიომეურნეობის სერტიფიკატი აქვს. ეს ნიშნავს, რომ პროდუქცია მზადდება ევროკავშირის ორგანული სტანდარტების სრული დაცვით, არ შეიცავს კონსერვანტებსა და გენმოდიფიცირებულ ინგრედიენტებს. არ არის მხოლოდ საკვები. კონფერენციაზე დამსწრე საზოგადოებას შეხვდა პედიატრი, მედიცინის დოქტორი მაია ხერხეულიძე, რომელმაც ისაუბრა ბავშვის კვების ძირითად მიმართულებებზე, ასევე გააცნო დაკვირვებითი კვლევის შედეგები, თუ რამდენად კარგად მიიღეს ქართველმა პატარებმა Baby Bio-ს სხვადასხვა პროდუქტი. ვთქვათ, ჰიდროლიზებული ნარევები იმ შემთხვევაში, სადაც ვლინდება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ქვეყანაში შემოსული არის ესეთი პროდუქტი Baby Bio-ს სახელით. ეს არის აბსოლუტურად ბიოორგანული, ანუ მასში არ არის არანაირი დანამატი შხამქიმიკატის, პესტიციდის, ჰერბიციდის, ანტიბიოტიკის, რამაც შეიძლება ზეგავლენა მოახდინოს, ვთქვათ, ადრეულ ასაკში ბავშვის ჯანმრთელობაზე. სწორედ ამაზე ვისაუბრეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ისეთი კომპონენტების არსებობა ჩვენ კვებით ბავშვის კვების დროს, რომ ისეთი კომპონენტები, რომელიც ვთქვათ, ზედმეტ დანამატებს არ შეიცავს, რომელმაც შეიძლება ვთქვათ, ჯანმრთელობაზე უარყოფითი ზეგავლენა მოახდინოს. დღეს მოვისმინეთ პრეზენტაცია სრულიად 100%-ით ორგანული ბავშვთა კვების. ეს 100%-ით ორგანულია არა მარტო ბავშვთა კვება, არამედ თვითონ ის ცხოველები, ვისგანაც იღებენ ამ საკვებს, ასევე წარმოდგენილი იყო სხვა პროდუქტები, რომელსაც ვუმატებთ 4-დან 6 თვემდე დაახლოებით. ისიც საკმაოდ ფართო ხაზით იყო წარმოდგენილი, როგორც ხორცი, ასევე ბოსტნეული, ასევე ხილი და ჩათვალეთ, რომ ისინიც იმავე ფერმაში მოწეული 100%-ით ორგანულია, არ გამოიყენება არც ქიმიური პრეპარატები, არც ქიმიკატები, არც მოწამვლა ამ ორგანოების. ფრანგული ბიოორგანული ბრენდი Baby Bio-ს ასორტიმენტი 0-დან 36 თვემდე ასაკის ბავშვებისთვისაა.